გამარჯობათ მეგობრებო, რა ხანია ამოვედით? გზად პატარა ვიდეო გადავიღე, მაგრამ ვერ ავტვირთე და წამეშალა, არ ვიცი რაღაც მიზეზების გამო და ნერვებიც მომეშალა. ხო და იქ რაც დეტალები დარჩა აქ მოსვლის რომ მოვედით, იმ მომენტს ჩავაგდებ მაინც და აი ნათაინკო დადის დაღი. ვიდეო გამომივიდა იმის რომ ნათანიკოს ვიდეოა. კარგი ბებო მაქვს, ბებოსია და ნუ ახტებდი ზემოდა. წამოდი. საათი უდევს. ხო. მე იქიდან გადავიღებ იმედია უკვე ეს ვიდეოს. ხო ბები. მე აქედან შენ იქიდან, კაი? მე ერთი წუთით ვიდეოს ვიღებ და მოვალ შენთან. არა, მეც უნდა ვიყო. ხო, ერთი წუთი. გავუშვი, მაგი ბებიასია. დადი. ბებია სადგეა? ხო. დადა სადგეა? ხვალე ეხლა უკვე მოსაღამოვდა მეგობრებო და ხვალე დილით უფრო გადავიღებ გარეთ ნორმალურად ვიდეოს და მოვიტან თქვენამდე. აგე ის შეხვედრა უნდა გენახათ, ხომ დიდად ნათანიკოა ისეთი თბილი. რამდენი ხანი არ ყავს ნანახი და ტელეფონით ერთ-ორჯერ დავალაპარაკე და ისეთი სითბოთი შეხვდნენ ერთმანეთს, ხო ბებო? ხო და გავაკეთოთ. ხო. შეხვდნენ ერთმანეთს, რომ მოკლედ რა ვიცი და დედაჩემსაც რატომ არ მითხარი თუ მოყავდაო, მითხრა სიურპრიზი გაუკეთე და ვიდეო მქონდა მათი შეხვედრის პატარა ვიდეო, ვერ მოვასწარი. კაი, ბებო, ერთი წუთით ვიდეო ჩავწერო. და ვეღარ მოვასწარი, მაგრამ იქ პატარა სურათი რაც გადაუღე, იმას მაინც ჩავწერ და დედაჩემმა მითხრა მცოდნოდაო, რატომ არ მითხარიო, რამ აი ახლაო, სულ სხვანაირად მიხარიაო, სიურპრიზი გაგიკეთე მეოთხარი. და ისეთი გახარებული დარჩა, რომ ეხლა კინოს უყურებს, რაღაც სერიალს უყურებს და აღარ მოვახვედრებ ეხლა კადრში და იმ პატარა მონაკვეთს ჩავაგდებ მეგობრებო, რაც გადავიღე რომ ამოვედი იმ წუთისა. და ხვალდაზე გუკეთეს ვიდეოს დავდებ, იმედია. სხვანაირად ვეღარ გავაკეთებ, ეს მეორედ დამემართა ასეთი შემთხვევა, იმიტომ რომ უჭირს ინტერნეტს და იქით რაღაცას რომ შლი, მერე თურმე აგიც მეშლება და რაღაც ხარველს ვაკეთებ, მაგრამ არა უშავს ხვალინდელი დღეც ჩვენია და ვნახოთ. ხვალ უფრო დაგათვალიერებინეთ რაღაცას, დიდი არაფერი ეხლა რა უნდა დაგათვალიერებინოთ, მაგრამ მაინც. ეს არის დედაჩემის ოთახი. აქ დედაჩემი იძინებს და დღეს ალბათ ჩვენც აქ დავეძინებთ, იმიტომ რომ მე როცა ამოვდივარ, სულ დედაჩემის გვერდით ვიძინებ. ნათანიკოსაც მოვიწვი გვერდზე და დავეძინებ აქ. ხო და გზად დიდი არაფერი არ მქონდა გადაღებული. ბევრჯერ მაქვს თქვა ქედისკენ მომავალი გზა გადაღებული და ის მომენტი იყო იქ ძალიან დიდად გული არ დამწყდება, უბრალოდ ლამაზად გამოვიდოდა ვიდეო და ნუ არ იქნა და რა ვუყოთ ეხლა. რაც მოვახერხე, იმას კი დაგიტოვებთ ამ პატარა საუბრის შემდეგ. ნათანიკო, გიხარია? ძალიან კარგია აქ ყოფნა. ძალიან თუ ცოტა? ცოტა და ძალიან. ცოტაც და ძალიან? ვიყოთ აქ თუ წავიდეთ? წავიდეთ. ცოტა ხანს ვიყოთ ბებო, 1-2 დღე და მერე წავიდეთ. წავიდეთ. არა, დღეს აქ ვიძინებთ. ჰა? და დაინახავთ. დაგემშვიდობებით მეგობრებო. მაგ სამზარეო დაინახავ. აქ ნენიკასთან შესაძლებლ. ამ ვიდეოთი პატარა თუ ბევრია. აქედან ნენიკასთან შედი. აქ სამზარეო დაინახო და მე ნენიკასთან შედიხარ. კარგი ბებო, კარგი. დაგემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. მოვალ ხვალე. რა თქმა უნდა. დაინახავ ბებო და იქ შედიხარ. ხო, კარგი ბებო. ხო, ადი, აი ხვალამდე. ეხავ. ბურთი წამოუღე და ის სახლის სათამაშოები წამოუღე და ბებო, ბურთი სად წაიღე? ნუ, ითამაში აქა, აქ შემოდი ოღონდ გარეთ არა? ხო, ხო, კაი უნდა დავკე. იქა მიდი ითამაში. აა, მოდი. მანქნები და რაღაცეები წამოუღე და ისე უხარია? ხო. ძალიან მესინა კოლექციონე და თან ისა მარტო ხომ არა? სხალია და აი მეგობრებო. აქ ცოტა ხეხილი არის და რა ქვია, ბზიკები და იგენი დადიან და მეშინია. ხო, მაგა ფანჩატურია, ბებია. ფანჯატურია. მიდი ფანჩატურთან ახლოს, ოღონ მეშინია, ბებო. ფუტკარი არ იყოს და ბზიკი არ იყოს, არ გიკბინოს. შეხედე რამდენი არიან, მოდი აქით, ბებო. მოდი აქით არ გიკბინოს. ეზოში დარბიან. ბებო, აქეთ არ უნდა გამოხვიდე, რომ იქ ფუტკრები არიან. ასე იარე რამდენიც მინდა. კაი? ხო, ცოტა მეშინია. ვერ დავტოვებ ერთ წუთს. ამოწიე აქ. რა ამოვწიო, აბა? წითელი. წითელს ამოწიებ და იღებო. წითელი ამოვწიო? როგორ უნდა ამოვწიო? ასე. ერთი წუთით? ისე მოწონს აქაურობა, ისე მოწონს, მოკლედ რა ვიცი.